გამარჯობათ მეგობრებო. არქის გამომწერებო, კაი ხალხო. ჩავწეროთ კიდევ ერთი ვიდეო. იმედია მოგეწონებათ. ავანთოთ მილიტარისტული შანდალი წასულ ბიჭებს. დაუნთოთ. ცოტა აქეთ მოწიოთ ხო რაღაცა შარი მოხდება. აი ესეთი იარაღი. ესეთი იარაღია, ქვია არსენალი. სარ ეს ეფი ბულგარული წარმოებისა და გაკეთებულია აკაესუს ბაზაზე. ანუ ბულგარელები საბჭოთა კავშირის დროს ვარშავის ხელშეკრულების ქვეყნებში შედიოდნენ და წარმოება იყო ბულგარელები კალაშნიკოვებსაც აწარმოებდნენ. მაგრამ რო დაიშალა ეს ბოროტების იმპერია, ქარხანა დარჩა, მუშები დარჩნენ, ის სიძლიერები დარჩა, რაც ამის დამზადებას უნდა. ეხლა ბულგარული იარაღი მაინც და მაინც არ გამოირჩეოდა დიდი ხარესხით, მაგრამ როგორც კი კაპიტალიზმი შევიდა ბულგარეთში, უკვე ნაგვის გაყიდა, გახდა ძალიან რთული, ასე რომ დაიწყეს ხარისხიანი იარაღების გაკეთება. ნუხლა ხარისხით შედარებით, მაგრამ აი ეს ბულგარული კალაშნიკოვი იყო, ეს იარაღი იმას გაცილებით ჯობია. იმას გეტყვით, რომ აი ეს იარაღი იყიდება ამერიკაშიც, ნევადას შტატში აქვს წარმომადგენლობა, არსან ელტედე თუ რაღაც ქვია, იქ ასის ამის წარმომადგენელი, სხვათაშორის პოპულარული ამერიკაში და ევროპაშიც იყიდება. საქართველოში შემოდიოდა რაღაცა დროის პარტია, შემოვიდა და მერე შეწყდა. Ну, კიდე შეიძლება შემოიტანონ. ეხლა რა არის? საყურადღებო ჯერ სანამ იარაღის თავისუფლებაზე გადავედოთ, გეტყვითო კალიბრი არის 5.56, ან 223 რემ. რემიქტონის, ანუ M4 რასაც ისწოდა M16, თათო სტანდარტის ვაზნა არის. ვაზნებს მე ცალკე ჩავწერა, არ მინდა ამასთან ერთად ვილაპარაკო ხოლმე, მაგრამ მე გეტყვი, სანადირო თოფის კლასში გადის, ნახევრად ავტომატურია ვაზნებიც. არის გარსიანი, ნახევრად გარსიანი, ანუ ტყვია რო არ გამოსულა ქონდა გარსიანი და არის ექსპანსიურიც. ეს ვაზნებზე მე ვილაპარაკო, ცალკე ჩავწერა ამაზე ვიდეოს, თვითონ გადავდით იარაღს. იარაღი თვითონ ძალიან აგავს აკაესუს, თვითონ კალაშნიკოვს აგავს ძალიან. კი არ გავს და არის კიდევაც. აი ეს აქვს საყურადღებო წინ. ალმახრის ხვანაერია, აი ეს ჭრილები იმისთვის არის გასტროლის დროს. რავი, ზოგმა იცი, შეიძლება ზოგმა არის, მაგრამ ყველა ვარენჯი გეტყვით. გასტროლის დროს დამწვავი გაზი რო გარეთ გამოდი, წინადგება ბუხი. ანუ სტრაფსტოლის დროს ან კიდე რომ აი სტრაფად რომ მიაყო წინ ბუღი დადგება და სამიზნეს უეჭველი აგირებთ, ანუ ვერ დაინახავთ რას ესვით. ან მოგცემთ ისეთ გამრუდებას, რომ შეიძლება რვა სხვაგან მიწევს. აი ეს ფანტავს ამ ბუღს ზემოთ ქვემოთ და შლის. ეს ეხსნება კლასიკურად აგერაკ. მოჯერ ვილაპარაკო თვითონ იარაღზე და მერე როგორ იშლება და რამე. ღილაკი აქ ამას მიაწვევი და გასაშლელი საკეცი კონდახი აქ. კონდახი არის სტანდარტული საკეცი კალაშნიკოვისნაირი, ოღონდ აი ეს არის სხვანაირი. ეს მილია ქვემოთ, ესეც ჩაჭკლეტილი მილი თვითონ. მოგითხრათ, მაინცა და მაინც კაი შთაბეჭდილებას არ ატოვებს, მაგრამ გამძლე შთაბეჭდილებას ატოვებს. ქვემოდან დარეზინებულია, იკეცება ესე, აქ მიაწვევით აგერ ღილაკი აქ და დაიკეტა და რამაც ძალიან ისე სასიამოვნოდ გამაკვირვა, აი აქ აქვს აი ესეთი ბერკეტი და ბერკეტი რაც ყველა კალაშნიკოვზე ვინატრებდი კონდეს, აკეთებს აი ესეთ რაღაცას. ანუ ეს შეგიძლიათ აკეთდანაც ჩახსნათ, მაგრამ როცა იარაღი მომარჯვებული გახდეთ ესე, შეგიძლიათ რომ პირდაპირ აქედან ეს ბერკეტი აქედან ჩახსნათ. ან ცერათით თუ მიწვით, აი ესეთი რაღაცა გააკეთოთ. არის ძალიან მოსახერხებელი, ანუ ხელი რო არ გაუშვა და ამას ხელი არ მოკიდოთ, პირდაპირ აქედან. სხვათა შორის ძალიან ადვილად დადის, ეხლა მე დიდი ხელიც არ ამაგ და არც ისეთი ის არა ვარ, ტარზანი რაღაცა რკინიეს ვეჯაჭვურო, მაგრამ ჩემთვის ძალიან ადვილია ეს ბერკეტის მოძრაობა. ეგ არის ძალიან მაგარი რა, მაგრამ უმეწყო.
Ehla, rătșe e ceva aia mas. Ese săpșta căușiri, camarțuva săpșta căușiri din cuia. Ese e na. Săpșta călăși nicoibs amazet geba. Optica an gamis samizne. Anu guerdidan es integrire bule tu amasi credit. Es bucoiba. Unda aurișnoru. Es șuidim teli samuzauri odat schramit oaznazes gamu dioda. Magram es ari aise oaznaze rogorți kitcarit. Хутим тели 45-ზე. Ай ეს ქვემოთ ხელი დასაჭერი ტაბიკი ცივიო თავისია მშობლიური აქაც ეყენა პიკატინის ისა თამასა და აქედანაც ამ შემთხვევაში ფანარი უყენია ფანარი რაღაც ძალიან თქვენურად არის მოფიქრებული მომეწონა აგერ შეხედეთ ზემოთ შეგიძლიათ უბრალოდ ათამაშოთ თვითონ კრება თუ დაბლა ჩამოწეთ ვარიანტებულ კომარეობაში რჩება. Ანუ მომეწონა ძალიან კაია. ეს ტარი. მე მაინცა და მაინც ესე ვერავხმარ უფრო ესე მიჩვენია, მაგრამ როცა უყენებთ აი ესეთ რაღაცას ანაკე და ლაზერს. ამაზე უკვე ხელის მოკიდება არ იქნება კარგი. Ანუ მოსახერხებელი. ჯობია ეს დაუყენოთ, მით უმეტესო აქაც ესეთი ამერიკული ფირმისაა, ესა GMT თუ რაღაც ქვია, რა ვიცი, მე დახჭირდა, აი ეს იხსნება. ფირმა ამერიკული MFT ქვია. აი შეხედეთ რანაირი აბრივიატურა თავისი ლოგოც აქვს. აქ შეგიძლიათ შეინახოთ ელემენტი ან რამე ისეთი და ეს დაახუროთ პატარა შესანახი, ან იარაღისაც მეტი რაღაცა შეინახოთ. Am ძალიან მოსახერხებელი ჭკუათ მოფიქრებული ჭანჭიგზე ამას მოუშვით ეს გაძვრება თუ გინდა და ჩაოლებრი ვიხმართ. Კიდევ ეს კლასიკური სამიზნია. Აწერე რომ 500 მეტრამდე დამიზნება შეგიძლიათ, მაგრამ ოპტიმალური 300 მეტრამდე იქნება. Მაგრამ 500 მეტრამდე მუშაობს. Ну, ყველა ვარიანტი ეგრე უწერე. მე ამ იარას მე გავშინჯავ ჩემი ახლობელისა და ну, გავიტან და ვისვით. Magazinul Chauzer, metoda mea interesează, simbolul de kitkat, mie se iarăși armisurie. Ai moment, ana, echlavice, da, mie gauit, da, visurie. Iarăși, dau șalul, tu n-ai hotel, și gint rahteba. Ho, nu clasicul rogor, regulile badia, ținați ucanați. Rogor, clasicul, aka Isus, aka Isus, ca în kilometri, mie tu gine, isi se nahet, echla, gauit, da, un ahot, și gint rahteba. Aka Isus, ai să aici mocre. Aici sadat ai amchina. Ai amas. Ucheniam tliani aka samuza chotchmet isnairi sigrdis saket. Eget chem tu si ko ragat iseti agmo chena. Sudi albat isi knebaru rot samchela ragat sapatara iarakshi didi kineti kurizala iknebadas drol drol sheleba iftunaos. Qvela varianti megre fikrob ar vitsi ero visuri mere ganakhvebt. Partele egriatoare. Nem s-a modis, clasic curat. Acați. Gazis, gazis, milac, isneba, acați, da, hretilie, anu. Tkușiu candu, camua. Echlamam da gabam țarus, da, este nu ca ughit. Ai შეხედეთ ნახრეტები სადაა. Გუში უკან რომ გამოიწევა, თვითო ხო აქ მილაკია. Ზედმეტი გაზი უკვე აექედან გამოდის, აი პატარა ნახრეტებიდან. Თუ ესეთი არ არის გეკნევა, ყურადღება მიაქცეთ რომ გაწმენდის დროს ესეც აუცილებლად ცოტა ძნელი მისადგო მე ნეკატიტი ძლივ შედის. Მაგრამ რაღაცით გაწმენდოთ. Თორე მე მოიკიდებს იმას რა ქვია, ჭუჭს მოიკიდებს. Ნაუჭოს მოიკიდებ დაიწყეს მე რკინის ჭამას. ყურადღება მე. Ეს არის არასრული დარჩა, დანარჩენ ახლა, შიგნით რაც ვიხედეთ. Барბაცა გამოცლი, უბრალოდ კი არა გამოცლი, უკვე ისე დამზადებული барბაცის გარეშე რომ ერთჯერადი გასულა მოახდენს. ნახეროთ ავტომატურია, გამოწევ დროს თვითონ გამოწევს და თვითონ ვაზას ისურს. დანარჩენი შიგიდან როგორც კალაშინის ყოსა ზუსტად ეგრე თუ არის ცი დამის დაშლა. Არ დაშალოთ ეგ ერთი და მეორეც. Iskeni, trakuia,
აი ეს არც საჭიროებას არ წარმოადგენს, რომ ეს დაშალოდა რაღაცა, ზოგი მანიაკურათა წმინდავს, ეგრე არ არის. უბრალოდ ტილო ჩაყავით იქ, თუ მტერია, მაგას მიაქციეთ ყურადღება და ამოიღეთ. Tu dașla țadet. An tu dașal. Dașli, dașli, mare, mere, vegar, ațot. Amito. An me momartet, an mere, magis, ca și roas, o gurgat, stau. Taiket. Ehla, mi-a grogor, zoologie, detal, scargat, uiroso. E tiramis gamu, iar avea ri ahale. E de minus acele, băie, gwipi, cronu. Dacă zedmetat, meti sa hebau, usue, helso usme. Ragața naerat, meti usue. Ara rahan ahalit, drota ganmaluba, și exada suku edeboda, gadakule filibicians, anu, sad saciru, est, tavistaus, gadakule paus, da, erei mișcaveps gargat. Rogorst cu ieragis danagmoș, aia se șelibă danagmoș, aia e chadut uazna, meres mia colot, anu, rasa se se tira meugenia, cola peri șelibă danagmoș egre. Șuidi s-a mozda urică neba, huti ori mozda huti tu, huti ori mozda tu, huti ori mozda tu, aia este firava asta, ala și nicu, vira țari, aca este, ori la peri, dana, ori la peri, este aserom, magazin mi-a dat de țalke video, da, merit ma arahna, spura treba mi-a acțiat, holme, e tira mi-a armutis. Ide dana, ori mozda și dare bit, și dana, ori mozda, race e heba dana, ori mozda, e na dame, pa magize, da, odire. Rusebi ușebien, huti ormuza, huti samuza, ori uazne, scuia iskara, special uaznebie. Și gdeus ar kinis, a ieso șehedot, tsonitatski virgarce, da, aise hmaurita, sara peria hmaurita, și gadeus egetit kinis chini. Da, e pola disragațiak. I uazna stu gaisu, it ga oda sada zula și scadeba, i ce deba da mere mitsuli gaisgan iskreba, am da aici rebdon, automatic o la varenci gapuci deba. Amito, tum trist teritorize mohtida, sadme uaznebie, alagia. Ან ვიღაცა მოყიდათან რამე ძალიან დიდი ყურადღება მიაქციეთ რომ ეგეთი შეიძლება 100 უაზნა იყოს ერთი ცალი ჩაკეთეთ ავღანეთში აკეთებდი მაგას ვითომ ყიდინენ სამხედროები და ავღანელებზე და მერეს გადიოდა სანამ თვითონ აზი არ მოვიდნენ და ძალიან ბევრი დაიჭა დაიხოცა ასე რომ კრიზგან მოპოვებულ საბრძოლო მასალას მოეკიდეთ კაი ძალიან უკიდურესად ხილა რავი მაგ უაზნას მე ვიშო თუ არა არ ვიცი მაგრამ ყველა ვარიანტი eu bine vitru ეგეთი უაზნა არის. Ზოგი უაზნა თვითონ ამერიკელებს უშვებდნენ დენტის მაგრად პატარა ტროტილი იყო და წარმოიდგინე ამხელა ტროტილი რომ ამაში აფეთქდეს რამხელა აფეთქებას გამოიწვევს ამაში. ასე რომ მაგაში ყოველს გაფრთხილეთ. ეს სახურავი მომწონს. ესეთი ამ ძიმერკინისგან არის გაკეთებული. რა. აუ ვაცხოვ. ეს რატომღაც უკან არ წამოვიდა. აი ხოფილო აი ხო ახალი რუა რაღაცები მოსაჯდომი არის აჰა აი ეს მაი საფთა გადმონაშთისგან აკეთე უნდა რაღაც წამოწმოდო უნდა იარაღი საერთოდ არ ეცადო თუ რაღაცას ვერასოთ რამე ისეთი ჩარტი ჭიცრად შეეხება ჭიდი მოყვება ორნაირი atuazne de 30 atuazne ani s-a nadirot girchet ro atuazne ani atarot imito ro ari zalian shendi davdish ari zalian iseti garatovis oke dragatsa sa ver gavidino eto ahoy რაღაცა არასტანდარტული გამავრაზე მაგარად მოჩიჭდა. აი ეს. თიჩი დამარტყა აი ამან მეტკინა. ასე რომ ყურადღება მიაქციეთ, აი ეს არ მომწონს. ეს არის თხელი რაღაცნაირი. და დანის პირივით არის რა და რაღაც უსიამოვნოა. მოხსნის დროსაც ისი არ არის. ანუ კუთხეები აქვს ცუდი რა. და არის რაღაცა დაშტამპული თუნუხი. Ava, sado, kine, tavidan. Anu, heli unda muaridot amas, ra. Aie ez martla armontos. Moxis drosats, aie mazume matsueba, aie ez, da? Ek chemtvis ka aie arari. Aie, rasu izakhti. Atiani, shekhedet rogori ergonomikuli khteba, akat arari gamotsevkha. Nadirobaze, ra, udan aqo, dinozavrs khovaris, vetrot, vat. 30 vazis khola dakchitet. Amaze.
etoborum care ia tu cidi cidze rogurt sapciotan cidebziari erti nasrutia da roca bolum de gaiuseba marto imas geobnevot ro katerilia cidi tu ak borcha truebi ak akanak magas vir gaigebt ramdeni uazna davchat ai amci certu taraneri nahrutia ra aqs nu tu vidme khelmarjoga chegiz detaik patara panjara amojrat და დაინახა თუ ვაზნეს, მაგრამ ეგ კარგია რომ დაინახა და ცუდია რომ შეიძლება შეგ მტვერი შევდეს. პატარა კენჭიც რომ ჩავარდეს ამაში, ტყუებს შორის თუ მოყვა, კრიტიკულ სიტუაციაში გაგიჭედავთ. ასე რომ არ გირჩევთ. ან თუ მაგას გააკეთებთ ზემო და რამე გამჭვირვალე პლასტიკი დააკარით, ეგეთი ექსპერიმენტებიდან უ შეგეშინდებათ. მე არ მოგიწოდებთ იარაი გადააკეთოთ, მაგრამ მე პირადად არ მომწონს რომ ვერ ვიგებ აქ ეხლა 4 ვაზნადებს თუ 10 თუ 8. Magis gaketebshi an shegliat ubrolt dakhrotebi gauketot dakhetot ukve dartsunebuli var ikneba egetebis romel chas mara am shemtkhovashi ak batchvenebs ro bolomdiam chidi savsi ak saertot araphers ar machvenes chidi titon iseti kai shtabecherobas atoves zambara kai kai zambara nishnas ro mitsodeba ikneba kai tquneba ikneba anu patroni dzakhis ro bevjel misolian tquneba arakuni ar gauchedia arasodes მაგრამ ახალი იარაღია და მეორე დროთა განმავლობაში ნახოთ რას იზამს. დანარჩენი. სასკლეტი ნახოთ. მოებტყალთ იარას როგორ დატერილს. ეგ ერთი. არ მიუშიროთ არავის. ლულა უსაფრთხო ადგილის იყოს ყოველთვის. უგუნოებს არ გადასცეს ხელში, ბავშვებს მოვარიდეთ და იარაღის ვისაც გაქვთ იარაღი და ხედავენ აი შე რატო დაატკაცუნე და რაღაც ეს ნუ თესავთ პანიკას არ გეშინოდეთ საკუთარი იარაღის ომის დროს ყველას აქვს გადატენილი იარაღი და არც ერთი არ აყენებს მცველზე თუ ხარ დაპანიკებული დამფრთხალი და სულ იმის შიში ხარ ვარ გამიდეს დაკეტილია კრიტიკულ სიტუაციაში შიგაეთ მოკარ ანუ მიეჩვიეთ იარაღს მოიქცეთ თუ იარაღში თითი არ ჩაყავთ არ გამოწიეთ არ გაის და აი მაგალითად აი ერთი მომწერა რომ აი ესე რომ გიდევს რომ აი ლულა აქეთ რომ იყურებს რომ როგორ უნდა მესროს ეთი მაინტერესა თუ თითი არ ჩავყავდი არ გამოწი ხო მე არ ვიძახი რომ თხილათ არ უნდა მოეცეთ იარს მაგრამ პანიკური შიში არ უნდა გქონდეთ საკუთარად რომ აი ესე არ უნდა დადო და რაღაცა მაგრამ მიეჩვიეთ იარს მოებყარეთ ისე იმიტომ ვიძახი ბავშვებს უყიდეთ სტარტოკები ვისაც აყავთ სტარტოკი არა სასიგნალო პისტოლეტები რომ მიეჩვიებით თუ გაუვარდა არც არაფერი მომრა იარაღის ხმარებას მიეჩვა და ტარების კულტურას მიეჩვა მე რა ვინმე სკუას კი არ ვარიგებ არა ნუ როგორც არის მაგას გეუბნებით რა იარაღი საკუთარი იარაღის შიში არ აქვს მაგრამ არც ისე გაუთამამდეთ რომ ესე დაჯდე და ლულა მიიშვიოთ მაგრამ მე ახლა განხილვას ვაკეთებ და 100%-იან დარწმუნებული ვარ რასაც ვაკეთებ თან პროფესიონალი ვარ ახლა ყველა პურის მწხობელს გაუმარჯოს მაგრამ ახლა pero toneshi chamsho sheloba chavarde mara sheloba puri tkhobels es gauardes imto ar ari profesionali ku egri ase ro ai shen es rato gedoda ise magas modi ana dabogmili var ubralt vizakhi ra axin davigale da gadavtsqit ega tkva sakutar iaratan iqavit shenobit da ara tkvenobit tu tkven iaragis geshiniat is iaragi etkhel mokqravt khmarebi tsesebitsi titi ar sheqot an tu ginda sheqavit და გაისროლეთ უგიდეთ, მაგრამ არ შეგეშინდეთ. იცოდეთ რას აკეთებთ ყველა ნაბიჯზე. მაგრამ ეს წრობის განმავლობაში გამომუშავდება. თუ ახალი ნაკედი გაქვთ, ჯობია ფრთხილად მოეკეცით ყველა ვარიანტში. რამდენი ვილაპარაკე მაღაზიაში, მოკლედ უსაფრთხოება უპირველეს ყოვლისა. არც ერთი დაჭრილი და მკვდარი კაცი არ აღის არაფრად საერთოდ. აი ეს ძალიან მომწონს, კიდევ ერთხელ ვიძახი. აი ეს. მაგარია. დანარჩენი იგივე, აი რა გითხრათ. მეტი ამ იარაღზე საკიდარია გაგერ. რა შეიძლება საკიდრებს. საკიდარი ღვედები არის ძალიან ბევრნაირი. ეს უკვე არის დამოკიდებული თქვენზე რომელს აირჩევთ. არის ძვილიანები, ძალიან ძვილიანები, მაგრამ მე რო გამჭირვებია, ჩვეულებრივი თოკი მომიბია, რა ვიცი. კონდახი მქონდა მოხსნილი თქვენ შარში მოხდი და ოლი ჯოხი გადავტეხე და ის კიდე ხე ჩაუჭედე რა ანუ ჯელი რო ვიყავი რაღაც უგონოებს ვაკეთებდი ხოლმე და ეხლა უკვე ეს შეგძლიათ თქვენ თუ ნაერჩიოთ თქვენ ტანზე მოიგოთ
Salke gadacebas gauaketeb ghvedebze, ramdene ari arsebobs da rashi gamoiqeneba da rogor da ra jobia ek sulta individualuri sakmia, mara. Ai getqvit ro esa ragatsa firma Blue Force Care egre kvia. Moklet, amaze mere gauaketeb sakmia, mara. Ghvedi aqs, iaraghi ari karki. Ese iketseba am relax. Miatsvebi da daiketa, teba kompakturi da shveniri. Ai ies rachie hevoda bulgarul, nahirot automatur, mokale, hrahnulian, iar arsenal sar SFs. Arhi gamuiteret me govreba, nu da gezareba, cum tu laikizaslo, arhi sari zarem rușinovane. Argab zandebode, șem de guideode.